Transmitat alin sa interesul temase visaubrohual tot chmeti decemberia cartuli disidenturi mozdravis istoria si erterti qualazem nishnelovani tarihi. Sot am tuitsis, romatas khaz ormuzda tekusmetit list tot chmet decembers ara legaluri politicuri organizatia gorgaslianis tsevrebi suiat gam sahurdia Merab Kostava, Anatoli Mikadze, Vladimir Siharulidze, John Dumitreveli, Tamas Gunjusi, Teimuras Tsertsvadze, Guram Shirtladze da Guram Dochanashvili daapatimnes. Nicolo, shen itsies ambavi Guram Dochanashvilis patimrobisa. Sabchota Socialisturi Respublikis ministra sabchostan arsebul ushishroebis komitetshi ki, anu sukshi, antisabchota sakmianobis braldebit gorgaslianebis tsinaavdeg siskhlis samatlis sakme aghitsra. Ახალგაზრდები თავიდან სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის იზოლატორში მოათავსეს. Როგორ იყო ზვიად გამსახურდიას და Merab Kostavas პატიმრობები დისიდენტური საქმიანობის დროს. Დღეს ჩვენ ამ ისტორიებს გავიხსენებთ. Ეს ძალიან საინტერესო მოგონებები მინდა გითხრათ, რომ ზვიად კონსტანტინეზე გამსახურდიას ვაჟმა, კონსტანტინე გამსახურდიამ გამიზიარა და ამისათვის მას ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ჩვენი ეთერიდან. Სანამ მოგონებებზე მოუყვები, შეგახსენებთ საბჭოთა საქართველოს ისტორიის კიდევ ერთ ძალიან მძიმე ეპიზოდს. 1967 წელს საბჭოთა რეჟიმმა ზვიად გამსახურდია და Merab Kostava კიდევ ერთხელ დააპატიმრა. Გასამართლებამდე ისინი ჯერ მოსკოვის ლეფორტოვოს ციხეში ყავდათ დაკავებული, ხოლო შემდეგ გადაიყვანეს საბჭოთის ყველაზე რეპრესიულ დაწესებულებაში, მოსკოვის სერბსკი ინსტიტუტის სასამართლო ფსიქიატრის სპეციალურ განყოფილებაში, რომელიც ექვემდებარებოდა საბჭოთა კაკებს და ფაქტიურად ჯოჯოხეთი იყო. 1978 წლის მაისში ზვიად გამსახურდია გაასამართლეს. 1979 წლის ივნისში კი გადაასახლეს დაღესტანში, ყიზლარის რაიონის სოფელ კოჩუბეში და თავად ზვიად გამსახურდიასთან მოსმენილი, როგორი ჯოჯოხეთური კლიმატური პირობები იყო კოჩუბეში. Ამბავი, რომელზეც ახლა მოყვები, მომხდარა 1978 წელს თბილისის სუკის ციხეში, სადაც Merab Kostava და ზვიად გამსახურდია მოუთავსებიათ. აქაური საკანი მატარებლის კუპეზე ოდნავ მოზრდილი იყო. Დღის სინათლე გისოსებიანი ფანჯრებიდან ატანდა. Ის ჩვეულებრივზე მაღლა ყოფილა დატანებული კედელში. Პატიმარი გამუდმებული მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფებოდა. Ამ მიზნით რკინის კარს ჰქონდა საგანგებო საჭვრეტი, საიდანაც დღე და ღამ, აი შეუწყვეტლივ ზედამხედველის ფხიზელი თვალი ყოველთვის მოჩანდა. Merab-ი თბილისის სუკის ციხეში იმყოფებოდა, ზვიად გამსახურდია კი უკვე ლეფორტოვოს ციხეში იყო გადაყვანილი. Დამდგარა ლიტანიობის ღამე. Კოსტავას შინაგანად უგძნია ამ ჟამის დადგომა. ზეწამოჭრილა, ხელები ჩაფრენია გისოსებს, აწეულა ისე, რომ შიდა ეზო ნაწილობრივ დაულანდავს და მთელი ხმით დაუჭექავს. ქრისტე აღსდგა. Არ არის ძნელი იმის წარმოდგენა, თუ როგორ იმოქმედა ამ სიტყვებმა ციხის პერსონალზე. ზედამხედველები Merab-ის საკანში შეჭრილან, ჩამოკიდებიან მას ფეხებზე, მთელი ძალით ეზიდებოდნენ დაბლა. Merab-ი ცნობილია, რომ ფიზიკურად ისედაც ძლიერი მამაკაცი იყო, მაგრამ ამ დროს საოცარი ძალების მოზღვავება ვიგრძენიო, იგონებდა ისე. ვიძახებ იქამდე, ვიდრე არ მიპასუხებს ვინმე, ფიქრობდა თურმე. Არადა არსაიდან ისმოდა ეს სანატრელი სიტყვა ჭეშმარიტად. ქრისტე აღსდგა, ისევ შეკდა Merab-ის ხმა, რაც ზედამხედველებს კიდევ უფრო აცოფებდა, მაგრამ ვერაფერს აწყობდნენ და მერვე თუ მეცხრედ დაძახების შემდეგ სადღაც შორიდან მართლაც მოისმა სიტყვა ჭეშმარიტად. Ალბათ პატიმარი თუ იყო ვინმე, მაშინ კი შევუშვი ხელები გისოსებს, იგონებდა Merab Kostava. Ახლა მინდა საოცარი ნების ადამიანი იყო Merab Kostava და მინდა გაჩვენოთ ერთი ძალიან საინტერესო ფოტო. ის არის გადაღებული, აი აწერია კიდევაც ზოში თბილისში და მინდა დააკვირდეთ Merab-ის ჯდომის მანერას და მის მზერას. სხვათა შორის ეს ფოტო, როდესაც დავდე სოციალურ ქსელში, ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა და ერთ-ერთმა ქალბატონმა, სამწუხაროდ მისი გვარი არ მახსოვს, წინვალე ეპითეტი გამოიყენა: თავისუფალი გისოსებს მიღმა. აი მართლაც თავისუფალი გისოსებს მიღმა. Როდესაც ზვიადი და Merab-ი ერთმანეთს გამომძიებლების ოთახში შეახვედრეს დასაპირისპირებლად, მათმა ვაჟკაცობამ და გაუტეხელმა ნებამ თვით საბჭოთა რეჟიმის პროკურორები და გამომძიებლები მოხიბლა. ისინი ერთმანეთს ლექსებს ეუბნებოდნენო. ამ დროს პატიმრები ჩვენებებში აღმოჩენილი შეუსაბამობების გამო ერთმანეთს ედავებიან, ხელს ერთმანეთს ადებენ და ამით ცდილობენ განაჩენი შეიმსუბუქონ, იგონებდნენ მაშინდელი გამომძიებლები და აღფრთოვანებას ვერ მალავდნენ.
ამალავდნენ ზვიადის და მერაბის რაინდული ქცევის გამო. Სხვათაშორის მერაბ კოსტავა იგონებდა. Ერმის ბანაკში ყოფნისას კარცერში ჩამაგდეს ტრუსების ამარა 40 გრადუსიან ყინვაში რკინის გისოში მჭიდროდ მქონდა შემოჭერილი მხოლოდ სიმაღლეში იყო დარჩენილი 10-15 სანტიმეტრი მთელი ღამე ხტუნვაში გავატარე როცა მეორე დილით ზედამხედველები ჩემი გვამის გასატანად მოვიდნენ გაოგნებულები დარჩნენ რადგან ცოცხალი ვიყავი და საკმაოდ რეხიანადაც რუსულად დაუძახე სალამი ძმებო საქართველოს უახლესი ისტორიის ამ ორი გამორჩეული ფიგურის ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას საბჭოთა რეჟიმთან ღირსეული დაპირისპირების ამბავი ერთი ამაღელვებელი წერილით მინდა დავამთავრო ის მერაბ კოსტავამ საკუთარ დედას ერთ-ერთ ყველაზე ღირსეულ ქალბატონს საქართველოს ისტორიაში ოლღა დემურიას მისწერა წერილი ასე იწყება ჩემო დედა Am barat scăzări im șemtuhevi satuiz, gam gzavrebam de tover vihile șeni tavi. Nu da mem durebi, da guls nu idgen. Oda zemet at șenda șeni jamrteloba ma dardept. Danar ce nebi upro mxarat mekulebien. Chemze nu idardep. Oda ze nakleb gasacirși mevim kopebi. Chemtuiz cihe gartoba, da tschovrebi șemetsnebis erterti mnișnelovani detali. Celic adis etli urgzis șemobrunebasac vermoastreps, rom ce hangzlivi hilui șesazlebloba mogoțema chemi gasahlebis adgilze. Nu geșinia, dro sadoge pedaurevit gairbez tavis sarbils. Da e umet esat siharulim kuidrobdes șenși, anki bedis samduravi rakcirs, იცოდე შენი გაზრდილი არასოდე შეგარცხვენს. Თავარი ისაა ჩვენი მომავალი გზად შეყმისაკენ რომ მიგვაქანებს შეუჩერებლი. Აი ასეთი ღირსეული, მე ვიტყოდი, რაინდული შემართების ლიდერები ყავდა ქართულ ეროვნულ გამანთავისუფლებელ მოძრაობას მერაბ კოსტავასა და ზვიად გამსახურდიას სახით და მინდოდა რომ ეს მომავალმა თაობებმა იცოდეს. Ეს მნიშვნელოვანი იყო ხა ამ წერილის მოსმენა და ამაღელვებელი, იმიტომ რომ მერაბ კოსტავა იყო რაღაცა ზნეობრივი კოდექსის რაღაცა უმაღლესი თამასა, რომლის დამოკიდებულება მოვლენებისადმი იყო სრულიად გამორჩეული და მე არ დამავიწყდება არასოდეს ეს ფაქტი, რომ 1968 წელს იგრძალებოდა ვინ გაბედავდა საგალობლების შესრულებას, მერაბ კოსტავამ გადაწყვიტა რომ კონსერვატორიაში ჩაექროთ შუქი სიბნელეში დააწერე საფიშა საეკლესიო მუსიკა სიტყვა საგალობელიც ვერ ახსენეს და სწორედ აი ეს საგალობლები დაწყებული ანზორ ერქომაიშვილი დამთავრებული თემურ ქერქიშვილი შეიკრიბეს და პირველად საბჭოთა რეჟიმში გააჟღერეს ეს მოხდა კონსერვატორიაში